ყველამ ალბათ ნახეთ ბოლო პერიოდში რა განწყობა არის ზოგადად IT სექტორში და როგორია მათი დამოკიდებულება ზოგადად ცვლილებების მიმართ და ამ შექმნილ სიტუაციაში IT სექტორი არის ერთიანი იმ ორ ძირითად მოთხოვნაში, რაც მოკლევადიან პერიოდში გვაქვს, რასაც წარმოვიდგენთ მოკლევადიან პერიოდში, ეს არის დაუყოვნებლივი გათავისუფლება პატიმრების და ახალი არჩევნების დანიშვნა. ამ მიმართულებით ასოციაცია კიდე აგრძელებს მუშაობას, რომ ეს მხოლოდ ქუჩაში არ იყოს გამოხატული ეს ნაწილი ჩვენი პროტესტის. ეხლა მიმდინარეობს და ახალი პეტიციის გავრცელება, სადაც ზუსტად ამ ჩამოყალიბებულ ორი მოთხოვნის გარშემო ერთიანდება IT სექტორი. მე მაინც მინდა რომ სხვა ოდნავ განსხვავებული კუთხით დაგანახოთ IT სექტორში ვითარება, ვინაიდან არსებული რისკების ფონზე შეიძლება ქვეყანამ დაკარგოს უნიშნელოვანესი თავარი ინტელექტუალური კაპიტალი. ეს რა გვაძლევს ამის საფუძველს? როდესაც ამ დემონსტრაციების დროს განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ადამიანებს ხვდებოდით და ველაპარაკებოდით, ამ ადამიანების უკვე გარკვეული ნაწილი 30% დაახლოებით მუშაობს საერთაშორისო კომპანიებში. საერთაშორისო კომპანიებიდან ამ ადამიანებს აქვთ ძალიან მიმზიდველი შემოთავაზებები და ისინი ყოველთვის მზად არიან, რომ მაღალი დონის IT სპეციალისტები და პროფესიონალები გაიყვანონ ქვეყნიდან და წაიყვანონ თავიანთ სათავო ოფისებში და უფრო მნიშვნელოვან და უფრო მაღალ ანაზღაურებად და უფრო, ასე ვთქვათ, საპასუხისმგებლო ამოცანებზე ამუშაონ. მაგრამ ამ ადამიანების განცდა და ამ ადამიანების განწყობა არის სხვანაირი. მათ არ აქვთ სურვილი ქვეყნის დატოვების. მათ უნდათ, რომ თავიანთ გარემოში, თავიანთ ქვეყანაში, ქალაქში თუ ასე შემდეგ, იქ მოახდინონ ცვლილებები, შეცვალონ ის რეალობა, რა რეალობის წინაშეც დგანან და მათი შრომის ეს ღირებულება, შრომის შედეგად შექმნილი ღირებულება მათ ქვეყანას მოხმარდეს. მაგრამ ამავდროულად არის მეორე მნიშვნელოვანი რამ ხდება, მეორე მნიშვნელოვანი რისკი, რომელიც იძულების შემთხვევაში ეს ადამიანები გახდებიან იძულებული, ამ კრიზისის შემთხვევაში გახდებიან იძულებული, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღონ, მიუხედავად იმისა, რომ მათ ამის გაკეთება არ სურთ. გარდა ამისა, რისკები თვითონ სექტორის თვალსაზრისით მდგომარეობს კიდევ იმაში, რომ შესაძლოა ჩვენ უფრო ძლიერი იზოლაციების წინაშე აღმოჩნდეთ, ვიდრე ეს შეიძლება იყოს სხვა ტიპის სანქციები, მაგალითად ეხლა რასაც ვადევნებთ თვალყურს, ვინაიდან აი მოსახლეობისთვის და ზოგადად ადამიანებისთვის გასაგებენაზე რომ ვთქვათ, რომ შეიძლება დაიკეტოს საქართველოსთვის მაგალითად YouTube და არ იყოს ხელმისაწვდომი, შეიძლება იყოს სოციალური მედიის სხვადასხვა მიმართულება, როგორიცაა Facebook, Instagram და ასე შემდეგ, ხო? ანუ ჯერჯერობით ამაზე საუბარი არ მიმდინარეობს, მაგრამ რისკი არის ძალიან რეალური იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მოხვდებით პოლიტიკური იზოლაციის ველში. შესაბამისად, ეს გავლენას მოახდენს არა მარტო IT სექტორზე, მთლიანად მთელი სავაჭრო სისტემები, გადახდის სისტემები, სხვადასხვა ტიპის სისტემები, რომელზეც ჩვენ ძალიან ვართ დამოკიდებული და მომავალში ჩვენი განვითარების მთავარ მიმართულებებად მიგვაჩნია ამ მხრივ კაპიტალის შექმნა, ამ მხრივ ინვესტიციების ჩადება გახდება შეუძლებელი. ჩვენ უნდა ასევე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომელ სექტორზე ვლაპარაკობთ ჩვენ და გიორგი მახსენა დასაწყისში, რომ ეს იყო ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორი ბოლო წლების განმავლობაში, ეს იყო ყველაზე მაღალანაზღაურებადი სექტორი, დღეს დაახლოებით 4 მილიარდამდე ქმნის შემოსავალს ეკონომიკაში, ასე ვთქვათ, სექტორის შემოსავალი და ეს იყო ექსპორტის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი სექტორი, საიდანაც ვალუტის შემოდინება დაახლოებით 700-800 მილიარდამდე დოლარის, ესე იგი შემოდინებას. სერვისის მიმართულებით მას ანალოგი ყავდეს შემოსავლების თვალსაზრისით. არც ყავს. შეიძლება ნიკა მაგას წარმოუდგენელია რომ ეგ. ბოლო ეკონომიკური მაჩვენებლებით, რაც
ესე იგი გასაჯაროებული მაჩვენებლებია, ანალოგი არ ყავს. ამიტომ მაგრამ ნახეთ, მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, მძიმე პრობლემები არსებობდა და არსებობს IT სექტორში, რომელიც გარედან აი ამ რიცხვებში და მაჩვენებლებში ბევრად უფრო კარგად გამოიყურება. ეს არის პირველი ადამიანურ კაპიტალზე ხელმისაწვდომობის ნაწილი, სადაც ჩვენ განათლების სისტემა ვერ აწვდიდა იმდენ რაოდენობას ადამიანს, რამდენიც ჭირდებოდა და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი ამის ხელოვნურად გართულება სახელმწიფოს გადაწყვეტილებით. აქ საუბარი მაქვს ჩვენ გიორგისთან სტუდიაში, BMG სტუდიაში ხშირად ვსაუბრობთ ამ საკითხზე. ეს არის საშემოსავლო გადასახადთან დაკავშირებული საკითხი, როდესაც საერთაშორისო კომპანიის, ესე იგი სტატუსის მქონე ორგანიზაცია საშემოსავლოთი 5%-ით იბეგრება და ამ დროს ქართული კომპანია იბეგრება 20%-ით. არ თქვენ თვლით, რომ ეს არათანაბარ პირობებში რო აყენებს ამაზე რა თქმა უნდა, ეს მთელი 4 წლის განმავლობაში 2020 წლიდან ეს პრობლემა იდგა და ამ პრობლემას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი კავშირი სტრუქტურულად იმ გადაწყვეტილებასთან, რაც ჩვენ ახლა ევროკავშირთან დაკავშირებით ვნახეთ, როგორ იყო 2020 წლის არჩევნების წინ მოხდა კანონის მიღება, რომელსაც ერქვა კანონის საერთაშორისო კომპანიების სტატუსის შესახებ. მაგრამ არჩევნების დასრულებიდან ერთ თვეში მოყვა დადგენილება და ამ კანონს ძალიან ახტოვანებული შეხვდა IT ბიზნესი და ეს არ იყო თავიდან გაჟღერებული ბოლომდე რას გულისხმობდა ეს კანონი, თუმცა თვითონ კანონში პრობლემა არაფერი არ არის, ძალიან კარგი კანონია, ამას დაემატა დადგენილება და დადგენილებით დარეგულირებული ის აღმოჩნდა, რომ რა შემოგვეთეთ და რა ჩამოგვივიდა. ანუ რეალურად ბიზნესი, რომელიც იდგა არჩევნებამდე ტელევიზიებში და აკეთებდა, ესე იგი განცხადებებს, რომ ეს ძალიან მაგარი გადაწყვეტილებაა და IT სექტორის გაძლიერებას ემსახურება, ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ არჩევნების დასრულების შემდეგ, აი ზუსტად ერთ თვეში, როგორც ეხა მოხდა, მაშინაც ესე მოხდა, რომ გამოვიდა დადგენილი, თუმცა ამ ორი ფაქტის ეხა მნიშვნელობის შედარება ზოგადად არ შეიძლება, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომელიც მოხდა და შემდეგ უკეთ აქედან მოყოლებული ეს გრძელდება. მე მინდა ჩემი პატივისცემა გამოვხატო IT სექტორის მიმართ ის, რაც ქუჩაში ამ ადამიანებმა 2 დღის განმავლობაში აჩვენეს, ესეც არის უპრეცედენტო ფაქტი და ყველა იმ ესე იგი თვისებებიდან და ხასიათიდან და რაღაცა სამუშაო რეჟიმიდან გამომდინარე, რაც ახასიათებს IT-ს, ეს იყო არა თუ კომფორტის ზონიდან, არამედ უპრეცედენტო რაღაც წარმოიდგინეთ ოთახში რო ჭერზე მოხვდეთ, აი ეს სტუდიაში მარტო ჩვენ მუშაობთ 1-25 კაცი და მათ დაისვენონ, იმიტომ რომ ეს კვირა ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა დღესაც არის ძალიან ბევრი მარში კიდევ დაგეგმილი სხვადასხვა პროფესიული გაერთიანებებისა. დიახ, და ეს არ იყო მხოლოდ IT, რა თქმა უნდა. მადლობა, თონიკი.